შეკუმას მაგობარი მოხსნით. მე დაწინებული ვარ ძალიან საინტერესო იქნება ჩვენ რომანების დისკუსია. მე იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში რომ ეს დისკუსია იქნება და არა მონოლოგი. მე დღეს ვაპირებ საუბარ სამოქალაქო საზოგადოებაზე და რა ლიბერალიზმზე სხვადასხვაგვარად, იმიტომ რომ ნუ არის რაღაც წები რაც შენ კომპეტენციაში არ შედის და სხვადასხვაგვარად ზუსტად ამ გამოთქმას ძალიან იშვიათად გაიგებ საქართველოში. იმის აღიარებას, რომ რაღაცები შეიძლება კომპეტენციაში, ადამიანის კომპეტენციაში არ შედიოდეს. მიუხედავად იმისა, რომ თქვენაც შეგეკითხებიან რა ვინ არიან ასეთ სამოქალაქო საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენლები დაწუნებული პასუხი მოცემ გაგიჩნდება თავში, მაინც ძალიან რთულია და მაინც ამორფულია ასე ვთქვათ ეს სექტორი, იმიტომ რომ 11, 16, 16 000 სემეტი არასამთავრობო ორგანიზაცია ყავს საქართველოში. როგორც ხედავ, სამოქალაქო საზოგადოების დეფინიციას მოხერხებულად თავი ავარიდე, მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაციებამდე მისი რეგისტრება გაუკეთა. მე რო თქვენ ხელავდი ყავი სხვათა შორის ეღან ჩემ სამეკს ხაზი გამოსახარმა, ალბათ რელევანტური არის ამის აღნიშნაც. ერთ-ერთ სტუდენტურ ბანაკში, ბერცმა ეხა ძალიან ცნობილ პოლიტიკოსმა, მაშინ არ იყო ცნობილი პოლიტიკოსი, გვითხრა ასეთი რაღაც, რომ სამოქალაქო საზოგადოება ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციები და მორჩა. Ну, ეს არის ყველაზეს კრიტიკით და ეს არის ციტატა, ასეც ხა თქვენ ხედავთ, ეს არის სტივენ ბლოკის წიგნი და Why Non-Profits Fail. ერთი კიდევ დეტალი აქ, დეტალებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პოსტუს ჩემთვის. და დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენ გადაინიშნეთ. ჩვენ საქართველოში ვეძახით NGO, სადაც ორგანიზაციებს, ანუ non-governmental organizations. მაგალითად ამერიკაში და სხვა დასავლურ ქვეყნებში უფრო ხშირად, ანუ ალბათ თქვენც ბევრჯერ დაგხვდებით ტერმინს non-profits, ანუ არამომგებიანი ორგანიზაციები. ესეც რაღაცას ნიშნავს, რომ ჩვენ როცა საუბრობთ არასამთავრობო ორგანიზაციებზე, სამოქალაქო საზოგადოების ასე ვთქვათ აქტორებზე, ჩვენ ხასს უსვამთ იმას, რომ ისინი თავრობისგან არიან დისტანცირებულები. ხოლო ამერიკაში მაგალითად ხაზი ესმება აბსოლუტურად სამართლიანად იმას, რომ ისინი არ არიან აქ არასამთავრობო ორგანიზაციებს საფაუნდერო თვალსაზრისით. და სამი ძირითადი საკითხი ჩამოაყალიბეს მათ, ეს არის დამხმარე ეკონომიკური საქმიანობის წარმოებასთან დაკავშირებული სირთულეები, მოხალისეობასთან დაკავშირებული სირთულეები და ფელმოქმედების. ფელმოქმედებასთან დაკავშირებული სირთულეებში შედის ეს ყველაფერი? პრინციპში კი, იმიტომ რომ კალენდარულობით არის რეგულირებული. ეფექტურ ეკონომიკურ საკალენდარო გარემოში რომ ის ხენ გაგიკვირდეთ, არსებობს იგულისხმება ის, რომ მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვთ უფლება, რომ შემოწირულობები მიიღონ, საწევრო შენატანები მიიღონ, თუ წევრობაზე არის დაფუძნებული, გამყარებული და ასევე დამხმარე ეკონომიკური საქმიანობის აწარმოა და მიღებული შემოსავალი თავიანთივე საწესდებო მიზნებს მოახმარონ. და კომპენსაციის ფორმა არის როგორც არაკომერციული ინდივიდი? კი. და მაინც აქვს უფლება. კი, კი, კი. იურიდიული პარტნიორი საქმიანობა. აბსოლუტურად.